მოგესალმებით, დღეს ვიმყოფებით 4.18-ის კოსმეტოლოგთან, რომელიც მოგუყვება ორსულობისას რა პროცედურები იკრძალება და რომელ პროცედურებს უნდა ავალიდოთ თავი. ასევე რითი შეიძლება ამ აკრძალული პროცედურების ჩანაცვლება ამ პერიოდში. გამარჯობა ნანა, თუ შეიძლება რომ ესე მოკლედ გითხრათ რა შეიძლება რომ თავიდან ავალიდოთ. ანუ რა მოკლედ, მოკლედ რომ თქვა და თქვენც რომ პირველად დაიმახსოვოთ. უარი უნდა თქვა ყველა აპარატურულ პროცედურაზე. ამ პროცედურაში თუ არის ჩართული რაიმე სახის აპარატურული კოსმეტოლოგიური აპარატი, უნდა გამოგვიცხოთ, თუმცა ამბობენ, რომ ულტრაბგერის გამოყენება არ არის აკრძალული, უბრალოდ ისე ხშირად რომ გამოიყენეთ, როგორც ადრე თუ გიყენებდით, ერთადერთი ღრმა წმენდის დროს, თუ კი კარგი აპარატია, უფრო კომფორტულია. ანუ ხელით ახლა ყველაზე პრობლემური ადგილი ცხვია, კიმეული. აი აქ ვიყენებთ სკრაბერს, რომელიც ძალიან ეფექტურია და ნაკლებად კიმეული, გაცილებით უფრო კომფორტული და თან სწრაფი. მაგრამ თვითონ აპარატს უწევია, რომ ორსულობა, ორსულობის დროს ამის კეთება, სასურველი არის, გასაკუთრებით გადასათვლელია. ახლა ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი პირველ რიგში ნუ გაიგეთ ელექტროეპილაციას. აქ არაფრის ახსნა საჭირო არ არის. Всё, ელექტროეპილაცია გამორიცხულია ეს ყველა ვარიანტში. ლაზერული ეპილაცია. ამობენ რომ არ არის დამტკიცებული უჩვენებები, მაგრამ მოდით ნუ გავისკავთ. მოითვინეთ ეს რაღაცა რამოდენიმე თვე. ლაზერის განსავი შეიკავეთ და გავაკეთოთ ბიოეპილაცია. სხვადასხვა სახის შეიძლება იყოს, რომ სხვადასხვა სახე არ აქვს, უბრალოდ გააჩნია მასალას. ხო არის იდეაში ყველა აფხრეწოა. ხო არის ეს კასეტას რომ გეძახით, იმ კასეტით ვიკეთებთ თუ შუგარინგს, ანუ შაქრით მზადდება თვითონ ეს მასალა. არის ვაქსინგი კიდე. აქ მთავარი განსხვავება არის მასალაში. თორემ პრინციპი ერთია, ანუ როგორც თქვენ პინცეტით იღებთ, თქვა წამის კეთებისას, ხო? პინცეტით ვიღებთ თმას ბუდიდან, იგივეა ამ ყველა შემთხვევაში. უბრალოდ მასალა, როგორც თქვი, არის სხვადასხვა. შეიძლება ზოგი ერთი უფრო გუტკინეული იყოს, მეორე ნაკლებად. უტკინეულო ამ შემთხვევაში არც ერთი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არანაირი ქიმიური ხსნარი არ ეხმარება, სხივი არ ეხმარება, რადიოტალღა არ ეხმარება. ეს მდგომარეობაში პირველი მაინც უსაფრთხოებაა, ცოტა რომელს აარჩევთ ეს უკვე თქვენს ძალეთ ერთის მეორე რომ სადაც უფრო კომფორტულად იქნებით და აქ უკეთესია. მეტი მოდაბილიტოთ აუცილებლად აგრესიული პროცედურები. ანუ ის პროცედურები, რომელიც რეაბილიტაციას საჭიროებს შემდგომ. რა ყველაზე მეტად ქიმიური პილინგები. მეტი ახლა კეთებენ ისეთ აგრესიულს. თქვენ შემთხვევაში შეიძლება პოსტაკნე იყოს და დარჩენილი და აი ამიტომ ძალიან კარგი პროცედურა ქიმიური პილინგი. პილინგი იგეცებულებით რა არის, ხომ ეს არის კანის აღერცვა. მაგრამ ქიმიური პილინგის შემთხვევაში ხმარობთ მშავას. აღწევს კანში და ეს კატეგორიულად არ შეიძლება ასტრონომიაში. თუმცა თანაც კიდევ გაზაფხული მოდის, პილინგი კეთდება ბიან შემოდგომიდან ადრე გაზაფხულამდე, როცა უკვე აქტიურდება მისე, აგრეთვე პროცედურის დაკეთება არ შეიძლება. თუმცა არის უამრავი პილინგები, რომელიც ზაფხულშიც კეთდება, მაგრამ სისტემა არ არის რომელიც თქვენ. რითი შეიძლება ამის ჩანაცვლება, რითი შეიძლება და ჩვენ უკვე სხვადასხვა სკრაბი უყვართ, მე არა არის დიდი მომხრე, მაგრამ მაინც და მაინც ნაცადი გაქვთ სხვა პილინგებით და სკრავი მოგწონთ სხვასთან შედარებით, ისეთი მაინც აირჩიეთ, რომელსაც არ აქვს ეს დიდი ნაწილაკები შიგნით. უფრო პუდრას უნდა გავდეს, ანუ ხეში ნაწილაკები არ უნდა იყოს, თუ შევარჩიეთ ასეც, მე მაინც გირჩევით, თქვათ ენზიმ პილინგს. თუმცა იშვიათად, მაგრამ მაინც არის ხოლმე რაღაცა რეაქციები ამ პილინგზე. ყველაზე დელიკატური და ყველაზე ეფექტურიც კი, ყველაზე ეფექტურია, მაგრამ ისეთივე ეფექტური, მაგრამ ყველაზე ნაზად რომ მოქმედებს, დელიკატური, იგი ყოველთვის პილინგ გომაში. არ ვიცი ახლა ეს პილინგები თუ იყიდება აფთიაქებში ან ასეთი
ხემისაწვდომ ადგილებში მე არ ვიცი, ჩვენ ხმარობთ როგორც ყველა დარჩეთ პროფესიონალურ ანუ შესაძლოა იყოს ზუსტად ვერ გიპასუხებთ. შეიძლება კოსმეტოლოგებთან შეიძლება ეს 100%-იანი ვიცი, მაგრამ შეიძლება რომ არის დაწყობილი თავი აქებში. მე შემიძლია ახლა გაჩვენოთ თქო რა როგორი ხმარება ეს პილიკი, რა ეფექტი აქვს. არის ნამდვილად. არანაირ რეაქციას არ იწვევს კანზე, დელიკატურად აცილებს ამ თუ სიტყვა, მაგრამ დაფენას რომელიც უნდა მოვაცილოთ. ხო, კიდევ რა შეიძლება? მოდი დავამატე კიდევ ის ორსულობაში გიჩნდება ლაქები ხშირად. ლაქებზე მუშაობასაც თუ გაანებებს თავს არ იქნება ორიგო, იმიტომ რომ როგორც წესი, შობია რო შემდეგ ეს ლაქები თავისთავად გადის თუ გიგაჭიანებდა და აი მეორე უკვე მიმართეთ კოსმეტოლოგს და გააკეთეთ ის რა საჭიროა. შენ საუბრობთ რომ კანი შედარებით უფრო მშრალი. გამიგიშვა, კანის ტიპი არ შეიცვლება. თუ იყო მშრალი კანი, დარჩება მშრალი. თუ იყო ცხიმიანი ან კომბინირებული, დარჩება ასეთივე, მაგრამ უფრო ცნობი არ ხდება თქოს გამარებაში. აა შეიძლება უნდა გამოშრეს ამ ნო გაცხიმიანეს. აი ამის პროცედურებიც ჩვეულებრივად შეიძლება გაიგეთოთ. აი რადგან ახლა შენ გამიგიშვა კანი, ვარემ გაჩვენებთ კონაჟი როგორ მუშაობს და ჩავატაროთ C-ვიტამინის პროცედურა. ანტისტრესია, ასე ქვია, ანუ სტრესთან ახლოს არის ახლა თქვენი კანის როგორც თქვენი ორგანიზმი და გამოკეთოთ C-ვიტამინის პროცედურა დამატენიანებელი, მოგემატებათ ზიმვარება კანის. არა ცხიმიანი ზიმვარება, ანუ როგორი ზიმვარიც უნდა იყოს კანი. ფერი გაგი ერთია, ერთფეროვანი გიხდებათ კანი და უფრო სიცოცხლის უნარიანი შესახედავით და ისედაც C-ვიტამინი ის არის, რაც ჭირდება ყველა ტიპს, ყველა ასაკის კანს. უნივერსალური საშუალება შეიძლება C-ვიტამინი ყველა. აი, დავიწყოთ მაშინ. დავიწყოთ ესე იგი, როგორც გითხარით, C-ვიტამინის ანტისტრეს პროგრამა. უნდა გამოვაცოცხლოთ სალონის კანი. ჩვენ მე მოვაშოთ მაკიაჟი. თავგანოთ სახე, მაკიაჟი არ აქვს, მაგრამ სახის დაბერა მაინც ჭირდება. იყენებ, რა თქმა უნდა, იყენებ ყველაფერს პროფესიონალურს. მე ვიცი, რომ ახლა უფრო თქვა, რას ვიყენებ, მაგრამ რომელიც ძალიან კარგად ასუთავებს კანს. პლუს ბოლომდე არ აცილებს ცხიმს, ანუ არასოდეს ბოლომდე ცხიმი არ მოიცილოთ, იმიტომ რომ საჭიროა დაცვა, დატენიანება. მოაშორეთ მთვერი, მოაშორეთ ზედმეტი ცხიმი. საპონი კარგია. ინტობებს იმას, რაც უნდა დატოვოს. არ არის 72%. სარეცხვის ძალიან რატომღაც ძალიან უფრო 72%-იანი სარეცხვის საპონი. გაოცებას ვარ 10-დან 8 ამას ხმარობს. სწორად დაიბანეთ. რაც არ უნდა იხმაროთ, თუ სწორად არ იბანეთ. არა, ძალიან. აი, ახლა ვსმენთ იმ პილინგ გუმარს, რომელზეც წაღა მისაუბრებულებს. შეიძლება ხელებით რომ მუშაობდეს. სრულიად მისაღებია. შეიძლება თუნჯით წაუსვათ, მე მირჩენია. ხელი, იმიტომ რომ ამაზე ზემოდან სარაკიცება საშუალებას მასაჟის გაკეთებაც შეიძლება. ანუ ეს არის პილინგი, რომელიც როგორც ყველა დანარჩენს, ძირითადად როგორც ენზიმურსაც, ტოვებ 20 წუთის განმავლობაში, ანუ მოქმედებს 20 წუთის განმავლობაში. თუ ამასობაში გაშრა, შეიძლება გააცოცხლო წყლით, ანუ გააცოცხლება ქვია ისველებს.
წყალში. აჰა. ესე მასაჟით ისე სველდება და განახლდება ბილიკი. იმისათვის რომ 20 წუთი. მაქსიმუმით, ნუ გაიგეთებთ მასაჟს, შეიძლება პირდაპირ წაისვათ. ნებათ შპადილით, ნებათ ფუნჯით. და კონტროლების გარშემო ამისო. ეს ფილინგი რო შრება იკრავს კანის ზედაპირს, ანუ გაქოვანებული კანის თხელ ფენას, რომელიც უნდა მოვაცილოთ, რომელიც მოსაცილებელია. და მე მოხსნისას ეს აიყურებს იმ კანს, არა გატყავებს ნიშნია ძალიან ნაზად. იმისთვის არის საჭირო, რომ აი ამ პილინგის შემდეგ, რასაც დაიდებ სახის კანზე, იქნება ეს შრატი, იქნება ეს კრემი, რომ შევიდეს იმ სიღრმემდე, სადაც უნდა შევიდეს. ეს წესით იცლება აი ასე, ორი თითით უნდა დაეჭიროთ კანი, რომ არ გაიწაოს და აი ასე, ქართულად როგორ არის ეს სიტყვა, არ ვიცი, სკატკა ქვია, ანუ უნდა აი ასე. თუ არ მოგწონთ, თან როდესაც წევხართ, ახლა ეს არ არის კომფორტული, იყება აქ ეთეთი. შეგიძლიათ სახში, ახლა სახში როცა იყიდეთ, მიხვიდეთ პირსაბანთან და აი ასე ჩამოიღოთ. ახლა ამას მიკრული აქვს მთელი ეს ძარი უჯრედები, რისი მოცილებაც შეიძლება და ეს ახლა მოაქვს ამას. მაგრამ არ არის პრობლემა, თუკი ჩვეულებრივად დააბობთ წყლით. ამას უკვე გაკეთებული აქვს თავის საქმე, ასე რომ დიდი სხვაობა არ იქნება. აი როგორც უფრო მომეწონებათ, ისე მომიცილოთ. ანუ არ გაწევოთ კანი ყოველთვის აქედან ყურებისკენ, შუიდან ყურებისკენ და არაფერი. ნებისმიერი რამის წასმის დროს შუიდან ყურებისკენ. მოვაცილეთ ახლა. ეს რამდენ ხანში ერთხება რეკომენდებული? პირაში ერთხელ, როგორც ყველა სახლში გამოყენებადი პროდუქტი, პირაში ერთხელ ახლა. პილინგს წესით პირაში ერთხელ. აი ასე დამზოგავ პილინგს, არ არის საუბარი ჯავას თუ შეიცავს, მაშინ სხვა ამბავია. Всё, а мы შემდეგ უსვებთ ნიღაბს. ცემიტამინის როგორც ისიც ესევე იმართულება ყოველთვის. ვიცი იგივე ცემიტამინი ერთადერთი თუ გწყენთ ციტრუსი, თუ გებიჟნოთ პორტოკალს იმ შემთხვევაში. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ალერგია აქვს. მაგითი მიხვდებით, რომ ძარი ხმარობ, თუ პორტოხალზე ალერგიაო, იგი ცემიტამინის ძარია, არ უნდა იხმაროთ. შემთხვევაში ცემიტამინი არის must have, როგორც თქვენი დღეს. აჰა. ეს ნიღაბი ხო ბოლომდე, თითქმის ბოლომდე შეიწოვება. ვიდან შეიძლება ოდნა მაინც ცემიტამინია. ხოლო ციტკნის ციტკნის და ახალია ეს და ხანში. ციტკნის კარგია. ციტკნის მიმოქცევას და რეაქტიულობს და ესეც როგორც ყოველ ჩამოსარგებელი საშუალება 20 წუთი. და 20 წუთი. ნაცილებ ნიღაბს.
აი C ვიტამინებისაც აქვს ალერგია, ან ამ პროცედურის ჩანაცვლება რამით შეიძლება? ამის გარდა სხვა უამრავი კარგი პროცედურა, ამას კოსმეტოლოგიურ ენაზე კოსმეტოლოგები ეძახით ექსპრეს პროცედურებს, ან პროცედურა, რომელიც მაშინვე დაასრულებთ თუ არა იძლევა ეფექტს ვიზუალურს. ახლა კეთდება უამრავი დამატენიანებელი პროცედურები, რომელიც შესაბამის ნიღბებს და შრატებს შეიცავს. თუ ვაწუხებ ცხიმიანი აქვს კიდევ, აი რეკლამაში ჩამოთვლება, ახლა მაგრამ რენიოს აქვს ძალიან კარგი მარგალიტის ნიღაბი, მე მგონი დახმარება გქონდა. არჩეულებრივი ეფექტი. გააჩნია კანის პრობლემას, რას ველოდებით? ეს ერთ-ერთი ვაჩვენეთ ახლა ჩვენ C ვიტამინი, რომელიც ანუ იძლევა ბზინვარებას გარეგნულად თორეს შიგნიდანაც, ეს თავის პროცესს, რასაც ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ეს კარგად ზალაზე ადამიანური სიტუაციები. რა რას შეიკეთება ხომ? როდესაც რამე პრობლემაზეა გათვლილი ესეთი პროცედურები, როგორც წესი კეთდება თავიდან კვირაში ერთხელ, სადღაც 4-ჯერ, 5-ჯერ და მე როგორც ქართულად არის, როგორ არის, აი ძერჟებიოში პროცედურა, შემანარჩუნებელი პროცედურა თვეში ერთხელ. როგორც წესი თითქმის ყველა პროცედურას ესეთი გრაფიკი აქვს, ესეთი პროტოკოლი აქვს. და ანუ ყოველ კვირა რო არ ვიარო კოსმეტოლოგთან, შეგვიძლია ეს შევიძინოთ კოსმეტოლოგებს. კი ბატონო, აი ეს ყველა მასალა, რაც ჩვენ ახლა ვიხმარეთ, ყველაფერი თქვენთვის მისაღებია, ყველაფერი შეგიძლიათ თქვენ თვითონ. გაიგეთ, ეხლა უსმენთ შრატს, C ვიტამინის, რადგან C ვიტამინის სერიას ხმარობთ ახლა. რაიმე სხვა კონცენტრატია, უბრალოდ ეცადეთ თუ რაღაცა და იაფიანი არ შეიძინოთ, ან არც ვიცი რა იყინება ქსელში ახლა. მიიღეთ პროფესიონალური, თუ ხედავთ, მიგიწევათ უბრალოდ პროფესიონალურები დიდ შეკრებშია. ამას თქვენ ვერ გავერ. როგორც ვიცი, ზოგი არც ყიდის ჩვეულებრივ, თუ კოსმეტოლოგია არ ხარ, არც ყიდის, მე მგონი ზოგი. თვითონ ფირმადია, კომპანია ალბათ არც ყიდის და არც უნდა ყიდიდეს, იმიტომ რომ ესე ზეპირად მიხვიდეთ, ეს ხო არ არის უბრალოდ ბავშვის კრემი, რომელიც ეს წაისმება არანაირი რეაქცია უბრალოდ რაღაცა ცხიმიანობას ეს ხო შეიცავს სერიოზულ ინგრედიენტებს. უნდა იცოდეთ თქვენი კანის ტიპი, ეს უნდა შეგირჩიოთ კოსმეტოლოგმა, ეს სხვანაირად თქვენი სურვილით ეს მინდა და მოჩე, ეს არ ხდება. უნდა იცოდეთ რა ჭირდება თქვენ კანს, თქვენ კი არ გინდათ კანს რა ჭირდება. და როგორც ყველა პროცედურას ვასრულებ კრემით. ესე ვიტამინი. შევაჯამოთ დღევანდელი ვიდეო. არავით არის აპარატურა. და შედეგიც არავით არის ქიმიური საშუალებები. აგრესიული ქიმიური საშუალებები. გაიგეთეთ პილინგი. კვირაში ერთხელ, აი ესეთი დელიკატური. ჯერთმიანობასაც ბიოლოგიური გზით მიმართეთ და მოიწვინეთ ცოტა ხანი. შემდეგ გააგრძელებთ თქვენი ჩვეული რიტმით. დღეს ეს ამ ნოტაში და ამ პოზაში გემშვიდობებით. ბედნიერ ორსულობას და დედობას გისურვებთ.